მე-18 თავი და მე-19 თავი ჩვენ გავეცანით იქით კვირას. ეხლა არის საინტერესო თავი მე-20 და 21 თავი. ნუ მერე კულმინაცია მოდის 22 თავი. მე-20 თავი ხასიათდება ძალიან ისეთი იმით რა, აბრაამი აქაც წარმოგვიდგება ჩვენ როგორც მერყევი კაცი რწმენაში და მეორდება 20 წლის უკანდელი შეცდომა, რაც მე მე-12 თავში გვახსოვს რომ წავიკითხეთ, ეგვიპტეში რო ჩადის ეგა და თავის ცოლს დათას აღებს, თუმცაღა ეს ნახევარი სიმართლე იყო, ნახევარი ტყუილი, ხომ? ამით საინტერესო არის კიდე ეს თავი ერთი იმით, არა მარტო ამით, რომ ეს დაეცა ისევ და რაღაცა იძულებულია შიშის გამო ისევ ტყუილი თქვას და ამით ერთგვარი საფრთხის ქვეშ დააყენოს აღთქმა, არა მარტო ამით, ასევე არის აქ აბრაამის ერთგვარი ცოდვის აღიარებაც. მე-20 თავის მე-11 მუხლი, საკვანძო მუხლები თუ გნებავთ არის აი სწორედ ეს, კლუჩევოი რუსულად, საკვანძო, მე-11, მე-12, მე-13, განსაკუთრებით მე-11, სადაც აბრაამის ერთგვარი აღსარება, აღიარება არის და გაწმენდა და აქ ვგებულობთ უკვე ამ თავიდან, რომ თუ არა ცოდვის დაფიქსირება, ისე კურთხევა ღმერთიდან არ იქნება. აბრაამი სწორედ ამას აკეთებს და ჩვენ ხვდებით უკვე რა გეგმით და რა იმით მუშაობს ღმერთი, რატომ ჩადის გერარში აბრაამი. აბა დავიწყოთ კითხვა, მოკლე თავია ეს, მალე წავიკითხავთ ამას მე-20 თავი და მერე 21 თავსაც მივაყოლებთ აბა, წავიკითხოთ აბა გთხოვთ. თავი მე-20. გაემგზავრა იქიდან აბრაამი ნეგების მხრისკენ და დასახლდა კადეშსა და შურს შორის და იყო მდგმურად გერარში. თქვა აბრაამმა სარაზე, თავის ცოლზე: ჩემი და არის ეს ქალი. მაშინ გაგზავნა აბიმელექმა გერარის მეფემ კაცი და წაიყვანა სარა. მოევლინა ღამით სიზმარში აბიმელექს ღმერთი და უთხრა: მოკვდები ამ ქალის გამო შენ რომ მოიყვანე, რადგან ქმრიანია იგი. აბიმელექი არ მიკარებია ქალს, უთხრა: უფალო, ნუთუ მართალ ხალხს დაღუპავ. განა თავად არ მითხრა ჩემი და არისო. ქალმაც ხო მითხრა ჩემი ძმა არისო ეს კაცი. წრფელი გულითა და უმციკლო ხელით გავაკეთე ეს. უთხრა მას ღმერთმა სიზმარში: მეც ვიცოდი რომ წრფელი გულით გააკეთე ეს და ამიტომაც განგარიბე ცოდვას ჩემს წინაშე. არ მიგაკარე მაგ ქალს. ახლა კი დაუბრუნე ქმარს ცოლი, რადგან წინასწარმეტყველია ეს კაცი. ილოცებ შენთვის რომ ცოცხალი გადარჩე. თუ არ დაუბრუნებ, იცოდე სიკვდილი არ აგცდებათ, არ შენ და არც შენიანებს. ადგა დილა ადრიანად აბიმელექი, დაიბარა თავისი მორჩილნი და მოუყვა მათ მთელ ამ ამბავს. მეტისმეტად შეშინდა ხალხი. დაიბარა აბიმელექმა აბრაამი და უთხრა: ეს რა გვიყავი? რა შეგცოდე, რომ ასეთ დიდ ცოდვაში მაგდებდი მეც და ჩემს სამეფოსაც? ისეთ საქმეს მიპირებდი, რაც არავისთვის უქნიათ ოდესმე. კვლავ უთხრა აბიმელექმა აბრაამს: რას ფიქრობდი ამ საქმეს რომ მიპირებდი? უთხრა აბრაამმა: ვიფიქრე, ღვთის შიში არ ექნებათ ამ კუთხეში და ჩემი ცოლის გამო მომკლავენ მეთქი. მართლაც ჩემი და არის ეს ქალი. მამაჩემის ასულია იგი, ოღონდ დედაჩემის ასული არ არის. ამიტომაც ვითხოვე ცოლად. როცა ღმერთმა მამაჩემის სახლიდან ამახეტიალა, ვუთხარი ქალს, ეს ერთი მადლი მიყავი მეთქი, რა მხარეშიც არ უნდა მომხვდეთ, თქვი ჩემზე, ჩემი ძმა არის თქო ეს კაცი. აიღო და მისცა აბიმელექმა აბრაამს სხვა ძროხა, ყმები და ყმაქალები და დაუბრუნა სარაც, მისი ცოლი. უთხრა აბიმელექმა: აჰა, შენს წინაშეა ჩემი ქვეყანა, იცხოვრე შენს ნებაზე. სარას უთხრა: აჰა, 1000 ვერცხლი მივეცი შენს ძმას. ამან მოგწმინდოს ნამუსი ყველას წინაშე, ვინც შენთან არის. ყველასთან გამართლებული ხარ. ილოცა აბრაამმა ღვთის წინაშე და განკურნა ღმერთმა აბიმელექი, მისი ცოლი და მისი მხევლები და ეყოლათ შვილები, რადგან ყველასთვის დაეხშო უფალს საშო აბიმელექის სახლში აბრაამის ცოლის სარას გამო. ალბათ მე მგონი მიაქცევდით ყურადღებას, ხომ? ძალიან მოკლე თავი არის, მაგრამ ძალიან ტევადი. აი აქ მე რო ვთქვი საკვანძო მუხლები. ჯერ პირველი ორი მუხლი როგორ იწყება, რომ გაემგზავრა იმ ადგილიდან, სადაც ცხოვრობდა, რომელი ადგილი ეს არის, რუკაზე არ ვიცი იცით თუ არა, ესე იგი ქანაანის სამხრეთით გერარი, რომელიც ფილისტიმელების სამეფო არის და გერარში მეფეები, აი აბიმელექი, ეს ტიტული არის, აბიმელექი, ეს არ არის რაღაც სახელი კაცისას, ტიტული არის. აი აქ ჩადის საცხოვრებლად. არ არის გარკვეული რა მოტივით ეხლა. იმ პირველ იმაში მოტივი გასაგები იყო, რატო ჩავიდა აბრაამი ეგვიპტეში. შიმშილობის გამო შეშინდა და ჩადის, მაგრამ აი აქ გარკვეული არ არის. უცებ ვხედავთ, გაურკვეველი მიზეზების გამო იყრება კაცი და ჩადის გერარში. რით არის გამოწვეული ეს და მაგიტომ ვთქვი, ეს მე-20 თავი. ცოტა უცნაური არის ამ მხრივ მეთქი, აი რატომ არის ეს ზედმეტი ხომ არ არის და სანამ ამას ჩვენ გავარკვევით, აი რომ ვკითხულობთ და მივადგებით, აი პირადად მე და მერე გადავხედე სხვა თეოლოგების გამონათქვამსაც არის თუ არა ეს სწორი და რა თქმა უნდა სწორია. მეთერთმეტე მუხლი საკვანძო რო არის, აი აქ აბრაამი რაც მანამდე არ გაუკეთებია აკეთებს, ერთგვარად აღსარებას აქვს ადგილი. აღიარებს თავის შეცდომას და ერთგვარად სანამ ისააკი დაიბადება, უნდა გაიწმინდოს ადამიანი, ხომ? ცოდვის, ესე იგი მადლი კურთხევა არანაირად არ აქვს ადამიანს, მორწმუნე ადამიანი იგულისხმება ვთქვათ ქრისტიანები, თუ შენ არ მოინანიე შენი ცოდვა. აქ ელემენტარულად აბრაამში ეგ არის. მანამდე ეს არ გაუკეთებია ეგვიპტეში მას, როდესაც პირველად შიშის გამო, შიმშილობის რო დაიწყო, ჯერ ამან შეაშინა და გაიქცა ეგვიპტეში. ახლა კიდე მიდის სამხრეთისკენ. და ძალიან იმით დაშორდა ახლა კადეშის იმასაც გვერდზე გამოუარა, ის კადეშია, რომელიც მერე რიცხვთა წიგნში მათ საბედისწერო ის მოხდა ისრაელის ცხოვრებაში, ხო, ეს ადგილია, საიდანაც უკვე ხალხმა ხეტიალი დაიწყო. ჩადის გერარში. გერარში არის ფილისტიმელები. აქედან იღებს სიტყვას ფილისტიმმა პალესტინელები, ესეთი წარმართი ხალხი ბინადრობდა მან და მუდმივი ბრძოლა ქონდათ ისრაელებთან. გაიხსენეთ მერე დავითის ისე ჩასვლა გერარში ანხუსთან, ესეც მერე რო გავეცნობით თუ მივაღწიეთ თუ ღმერთმა ინება ამ ადგილამდე. მოკლედ, აქაც იგივე მეორდება. აბიმელექის გული უვარდება რაღაც არაზე, უცნაურია, შეიძლება მოგვეჩვენოს რაღაც ისე რაღაცნაირად. აი დღევანდელი გადასახედით ახლა ხომ? ჩვენი წინა სახეებით, ჩვენი ახლანდელი რაღაცა კლიშეებით ვხელმძღვანელობთ, როცა ვკითხულობთ ესეთ წიგნებს და ძალიან ბევრი მოզდის ბევრზე ბევრ შეცდომა. 90 წლის მიღწეულია თითქმის უკვე, იმიტომ რომ დღე-დღეს მოკლე ხანში მას უკვე დაურსულდება და სარა შეეძინება, ჩვენ ამას გავიგებთ 21 თავი უკვე ისააკის დაბადება. აი ეს ქალი თითქოს და არის უკვე ყველა იმას გაცდენილი, ხომ? და რა სილამაზეს ფლობს ასეთს, რომ ყურადღებას იპყრობს აბიმელექისას, წარჩინებული მეფისას, გერარისას და იმის შიშით, რომ წინდაწინვე მოლაპარაკებული რო აქვს აბრაამს და სარას წინდაწინვე მოულაპარაკებია და სწორედ ამ თავში ვგებულობთ შესაბამისად მუხლში მე-11, მე-12, მე-13 მუხლში, თუ მიაქციეთ ყურადღება, ვგებულობთ იმას, რომ გარიგებას ქონია ადგილი ცოლ-ქმარს შორის. თუ ვინცობა ჩავარდებოდნენ ისეთ მდგომარეობაში, რომ დაემუქრებოდა ხიფათი აბრაამს, უნდა სარას ეთქვა, რომ იცი ეს ცოლი ამისი არ არის. რაც აი აქ უკვე ჩანს. უცნაური კიდე ის არის, რომ ეს აბიმელექი უფრო ღვთისმოშიში ყოფილა. და წარმოიდგინეთ ახლა რა შეცდომას ექნებოდა ადგილი, რომ განმეორებულიყო აი ესეთი რამ, რაც ხელს ააღებინებდა უკვე აბრაამს ისააკს და მოხდებოდა ის აღთქმის დარღვევაც, ხომ? ახლა აბრაამი, რა ვიცი, რატო ღალატობს ადამიანს, ეს ძალიან საინტერესო ადგილი არის და ბევრჯერ დაგვისვია კითხვები ჩვენ, როცა ასეთ რამეს ვკითხულობთ. ეს მოძველებული არის ესა, ბიბლია მოკლედ მოძველებულია თუ აქტუალური არის? ვინც ბიბლიას უყურებს როგორც მოძველებულ საკითხავ გასართობ წიგნს, ძალიან ცდება. აი ეს ძალიან აქტუალურია, აი ეს თავიც და საერთოდ ყველა თავს როცა ვკითხულობთ ჩვენ, არ ვკითხულობ პირადად მე ამას როგორც ისტორიული რაღაცა როდისღაც მოხდა ეგა. აქ ხომ გაკვეთილი არის ჩემთვის. მე ხომ მიწევს ცხოვრება ცოდვად დაცემულ სამყაროში, ხან ეგვიპტეში ვწანწალობ, ხან გერარში ჩავდივარ და ჩვენი გადაადგილება უბანშიდაც და შეგვიძლია ჩვენ უბნები დავყოთ გერარათაც და დავყოთ ეგვიპტეთაც. აი საქართველოსთვის ვაკე ვერა არის ეგვიპტე და რომელიღაცა ვთქვათ ესეთი ქანაანი შეიძლება იყოს გლდანი. ასე რომ ეს ადგილები, როცა თანამედროვე 21 საუკუნედან ვკითხულობთ ჩვენ ამას, ბრიყვისთვის შეიძლება მოსაჩვენებელი იყოს ის, რომ რაში მადგება ეს ჩემთვის, ქრისტიანისთვის უკვე რო ქრისტიანის საკითხავი წიგნია ბიბლია სხვათა შორის იცოდეთ, იმიტომ რომ ქრისტეს სახე არის აქ თანდათანობით რო იხსნება და ბოლოს ხორცშესხმას აქვს ადგილი ახალ აღთქმაში, ჩვენ ამის სახეები უნდა ამოვიკითხოთ აქ. და სწორედ აბრაამს აი ეს ძლიერ ის აქვს დატვირთვა ამ წიგნში. დაბადება რო ქვია და დათმობილი აქვს ამას ძალიან ბევრი თავი, სულ მცირე ერთი 13 თავი, ცოტა მეტი კიდე, მე-12 და 25-ის ჩათვლით ნახევრის ეს აბრაამის ისტორია არის. მეტად საინტერესო. აი ახლა ჩვენც ყოველდღიურ ცხოვრებაში ზუსტად იგივე მდგომარეობაში ვართ, როგორც აბრაამი. და რა იმედის მომცემია, როცა ღმერთი მაინც, როდესაც კაცი აღსარებას იტყვის, ეს იმედის მომცემი ჩემთვის იმიტომ არის და არა მარტო ჩვენთვის, მორწმუნესათვის, რომ თუ ადამიანი ცოდვებს აღიარებს, კურთხევა და მადლი მოდის და მერე იწყება ახალი. ისე არაფერი არ გამოვა. აბრაამი სწორედ ამას აკეთებს აქ და ვგებულობთ ამ თავიდან რატო ჩადივიდა ეგ გერარში. შეიძლება გაუკვირდეს ვიღაცას. მოცემული არ არის, კიდევ ვიმეორებ, ან შიმშილობის გამო, ან რაღაცა გაჭირვების გამო აიყარა და დაშორდა აი აღთქმულ ქვეყანას, ხომ? ეს ფილისტიმელებში, თუმცა ის ქანაანის ტერიტორიაზე არის მისი მოგზაურობა, ხო? ხან იმაში არის მახპელაში, ხან მამრეში და ეხლა გერარში ჩავიდა. ნუ ეგვიპტე უკვე მთლიანად მოწყვეტილია მაგ ადგილზე. დიდხანს ვიმტვრიეთ თავი, თუ რატომ არის ეს თავი აქ მოთავსებული და. როდესაც მე ვადგებით მე-11 თავს, გთხოვთ კიდე ერთხელ ჩაიხედოთ მე-11 თავში, უკვე გაიხსნა ეს ერთგვარად განსაწმენდელის ადგილიც ყოფილა ეს აბრაამისათვის და სარე მოინანი ეს ამბებმა აქ. აბრაამმა შეიგნო ეს, თქვა ეს, რატო იტყუება, რაც მანამდე არ გაუკეთებია. აშინებდა ის, რომ ეს ღვთისმოშიში ხალხი აქ არ იქნებოდაო და მე იძულებული ვიყავი ჩემი და, თუმცაღა და არის ეს მამის მხრიდან გამისახებია აი ჩემი ცოლი დათვო. და აბიმელექმა მომენტალურად სიზმარში ესე იგი გააკვირდით ეს კაცი ასე თუ ისე ღმერთთან წილნაყარი კაცი არის რაღაცა, ამით არის კიდე საინტერესო ბიბლია, რომ მანდ ვერ შეხვდება ადამიანები აი მთლიანად 100%-ით რომ ღმერთს უარი უთხრან, გამონაკლისები არის. ეს კაციც არც ღმერთს დაუდია ამასთან აღთქმა, არაფერს არ იცნობს, მაგრამ ღვთისმოშიში არის და უცნაურია რა წყაროებით იცნობს ახლა ცოცხალ ღმერთს მე არ ვიცი. თუმცაღა იგი როგორც წარმართი უნდა იყოს კერპთაყვანისმცემელი და როგორც კი ღმერთი ამას ეცხადება, იმას შიში კი არა აქვს იმისი, რომ ვაი ეს ვინ გამომეცხადა მის შეცდომას, ესე იგი, რომელიც აბრაამმა დაუშვა, აბიმელექს არაფერი არ დაუშავებია, პირდაპირ ეუბნება ღმერთს, რომ დამიმალავ ამ კაცმა ეს, ხო, არც ვიცოდი თუ ეს მართალი კაცია და მართალ კაცს დაუპავო. დააკვირდით ეს ფრაზა ერთხელ ჩვენ გავეცანით აბრაამი როცა საუბრობს სოდომ გომორის გზათმიმავალებმა რო გამოიარეს აბრაამთან და ზუსტად იგივე კითხვებს უსმენს აბრაამიც. ერთი 10 კაცი იქნება თუ 50 მართალი მაინც დაღუპავ იმ ქალაქს. იგივე ტექსტი არის აქაც. აბიმელექი რო ეუბნება, შეიძლება მართალი კაცი დაღუპო? ამ შემთხვევაში მართალი აბიმელექი იმიტომ არის, რომ ამას ისეთი რამე არ ჩაუდენია, ან ძალადობა, ან რაღაც ამდაგვარი, უბრალოდ ტყუილზე წამოეგო. და საყვედურიც უკვე, რა თქმა უნდა, აბრაამის მიმართ არის. ჩვენ ვგებულობთ ამ მოკლე იმაში იმას, რომ ყველაფერი გამოსწორდა, საშო რომელიც დახშული არის ამ აბიმელექის მთელ სახლეულობას და მოსახლეობას და ყველა უკვე ბავშვები არ ჩნდება აქ, ისეც არ არის ნათქვამი, რამდენი დროა გასული, ან რამდენი საათია თუ კვირა არის. უბრალოდ ვგებულობთ, რომ მოკლე ხანში როგორ შეიძლება დაეხშოს საშო ადამიანებს. და ეს ერთგვარი ის იყო რაღაცა სასჯელივით, მხოლოდ უმტკივნეულო, რომელიც გამოსწორდება იმ შემთხვევაში, როდესაც აბიმელექიც უკვე აღიარებს ამ ყველაფერს, აბრუნებს აბრაამს, აბრუნებს სარას თავისი რაღაც ძღვენებით და ასე შორდება აბრაამს აბიმელექი. აბიმელექი, როგორც აღვნიშნე, არის ტიტული და თვითონ ეს სახე, ებრაული სახელი, ნიშნავს როგორც აი ღვთაებრივს, ასევე ჩემი მეფე მამა აი ესე შეიძლება ითარგმნოს ეს, სხვა რამოდენიმე ის აქვს იმას. ბიბლიაში გვხვდება კიდე აბიმელექი სახელი საჯულებში, სულ ცოტა სამი პიროვნება ატარებს ამ სახელს, ამ ტიტულს, მოდი ვთქვათ, ტიტულს აბიმელექს, რომელიც პირველად ჩვენ აქ გვხვდება ხომ ამ თავში. ეხლა წავიკითხოთ 21 თავი და 21 თავი გადავაბათ მეოცე თავთან და კიდე დაუბრუნდეთ ამას გასარკვევად, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო თავი არის 21 თავიც. თავი 21. უფალმა იზრუნა სარაზე, როგორც ნათქვამი ქონდა. ის გაუკეთა უფალმა სარას, რასაც ამბობდა. დავრსულდა სარა და უშვა აბრაამს მისი სიბერისძე დანიშნულ დროზე, რომელიც დათქმული ქონდა მისთვის ღმერთს. უწოდა აბრაამმა სახელად ისაკ თავის ძეს შეძენილს, რომელიც უშვა მას სარამ. წინადაცვით აბრაამმა ისაკი თავისი ძე 8 დღისა, როგორც ნაბრძანები ქონდა მისთვის ღმერთს. 100 წლის იყო აბრაამი, როცა შეეძინა მას ისაკი, თავისი ძე. თქვა სარამ: სასაცილო გამხადა ღმერთმა, ვინც კი გაიგებს ამ ამბავს, ყველა დამცინებს. თქვა: ვინ ეტყოდა აბრაამს, შვილებს ძუძუს მოაწოვებსო სარა? და მაინც ვშობე მისი სიბერის ძე. წამოიზარდა ბავშვი და მოსწყვიტეს ძუძუს. გადაიხადა აბრაამმა დიდი პურობა იმ დღეს, როცა ძუძუს მოსწყვიტეს ისაკი. დაინახა სარამ, რომ დასცინოდა მის შვილს შვილი ეგვიპტელი აგარისა, რომელმაც უშვა იგი აბრაამს. უთხრა სარამ აბრაამს: გააგდე ეს ყმაქალი და მისი შვილი, რადგან ვერ უნდა დაიდოს წილი ამ ყმაქალის შვილმა ჩემ შვილთან, ისაკთან ერთად. მეტისმეტად შეაწუხა აბრაამი ამ ამბავმა თავისი შვილის ისმაელის გამო. უთხრა ღმერთმა აბრაამს: ნუ სწუხარ ყმაწვილზე და შენს ყმაქალზე. ყველაფერი გაუგონე სარას, რასაც გეტყვის, რადგან ისაკით დაგეწყება შთამომავლობა. ყმაქალის ძესაც ხალხად ვაქცევ, რადგან შენი თესლია იგი. ადგა დილა ადრიანად აბრაამი, აიღო პური, ერთი მათარა წყალი და მისცა აგარს. ზურგზე შეუსვა ბავშვი და გაუშვა. წავიდა ქალი და ხეტიალობდა ბერშებას უდაბნოში. გაუთავდა მათარაში წყალი და დასვა ბავშვი ერთი ბუჩქის ძირას. წავიდა და დაჯდა თავისთვის მუშურებით საისრეზე, რადგან იფიქრა ბავშვის სიკვდილს ვერ ვუყურებო. იჯდა მოშორებით და ხმამაღლა ტიროდა. მოესმა ღმერთს ყმაწვილის ხმა. დაუძახა აგარს ღვთის ანგელოზმა ციდან და უთხრა: ნუ გეშინია, რადგან მოესმა ღმერთს შენი ყმაწვილის ხმა იმ ადგილიდან, სადაც არის. ადექი, აიყვანე ყმაწვილი ხელში, რადგან დიდ ხალხად ვაქცევ მას. აუხილა მას თვალი ღმერთმა და დაინახა ქალმა წყლიანი ჭა. წავიდა წყლით აავსო მათარა და ყმაწვილს დაალევინა. ღმერთი იყო ყმაწვილთან, გაიზარდა და უდაბნოში დამკვიდრდა და მშვილდოსანი შეიქნა. დასახლდა ფარანის უდაბნოში და მიუყვანა მას დედამისმა ცოლი ეგვიპტელთა ქვეყნიდან. იმ ხანებში იყო, რომ უთხრეს აბრაამს აბიმელექმა და ფიქოლმა, მისმა მხედართმთავარმა: ღმერთია შენთან ყველა საქმეში, რასაც აკეთებ. ახლა შემომფიცე ღვთის სახელით, რომ არ მიმტყუნებ არც მე და არც ჩემს მონაგარს და მოდგმას. როგორც მე გექცეოდი კეთილად, ისე შენც მოგვექცი კეთილად მე და ამ ქვეყანას, სადაც მდგმურადა ხარ. უთხრა აბრაამმა: გეფიცები. საყვედურობდა აბრაამი აბიმელექს წყლის ჭის გამო, რომელიც მიტაცებული ქონდა აბიმელექის მორჩილთ. უთხრა აბიმელექმა: არ ვიცი ვინ ქნა ეს საქმე. შენ არაფერი გითქვამს ჩემთვის, მეც არაფერი მსმენია დღემდე. აიღო და მისცა აბრაამმა სხვა ძროხა აბიმელექს და შეკრეს კავშირი. ცალკე გამოასხა აბრაამმა ფარიდან 7 ბატკანი. უთხრა აბიმელექმა აბრაამს: რა არის ეს 7 ბატკანი ცალკე რომ გამოასხი? უთხრა აბრაამმა: მიიღე ჩემგან ეს 7 ბატკანი იმის დასტურად, რომ ჩემი ამოთხრილია ეს ჭა. ამიტომ უწოდა ამ ადგილს ბერშება, რადგან აქ შეფიცეს ერთმანეთს. შეკრეს კავშირი ბერშებაში. ადგნენ აბიმელექი და ფიქოლი, მისი მხედართმთავარი და დაბრუნდნენ ფილისტიმელთა ქვეყანაში. დარგო იალღუნი ბერშებაში აბრაამმა და ახსენა იქ უფლის საუკუნო ღმერთის სახელი. მდგმურობდა აბრაამი ფილისტიმელთა ქვეყანაში მრავალი ხანი. მეოცე და 21 თავი ახლა რო შევკრათ, რა სურათს ვიღებთ, ესე იგი. მეოცე თავი, როგორც აღვნიშნე, წარმოაჩენს აბრაამს როგორც ერთ წმენაში ისევ დაცემულ კაცს, იგივე სიტუაციაში ვარდება, აი თითქოს მეორდება ტექსტი, რაც იყო მეთორმეტე თავში და აქ ისევ ხდება მონანიება აბრაამისა აღსარებასავით და ყველაფერი ისე მთავრდება, რომ თავ-თავის ადგილზე ბრუნდება. იმიტომ რომ უნდა შესრულდეს ის აღთქმა, რაც ღმერთმა დაუდო აბრაამს. ესე იგი ისააკი უნდა დაიბადოს, ისააკი არის მემკვიდრე და არა იზმაილი. 21 თავი სწორედ ისააკის დაბადებას გვაუწყებს. უკვე 90 წლის არის სარა, 100 წლის აბრაამი და გაჩნდა ეს ნანი-ნანატრი შვილი. ეს იყო სასწაული. სასწაული, იმიტომ რომ როგორც პავლეც გადმოგვცემს თავის წერილებში, აბრაამის ლამის მიღწნილი სხეული, ესე არის აღწერილი, ესე არ წარმოვიდგინოთ, რომ გარეგნობა იგულისხმებოდეს ამაში, იმიტომ რომ 90 წლის სარა იმდენად ლამაზია, რომ აბიმელექს, ესე იგი მეფეს, სახელი ჩვენ ვიცით, არ ვიცით, ტიტული ეს მისი, აბიმელექს მოწონს და უნდა არამხანაში თავისად დაისვას ხასად, ხომ? ესე იგი ის გარეგნულად ლამაზი არის. ლაპარაკი არის ფიზიოლოგიაზე და ჩვენი გადასახედიდან ასაკ არ უნდა მოგვატყუოს. შეიძლება იყოს კაცი, ვთქვათ, 100 წლის, 200 და ძალიან ლამაზი იყოს. ჩვენი კრიტერიუმებით ვერ შევალთ. და პავლე გვეუბნება, რომ ეს აბრაამი ფიზიოლოგიურად უკვე მკვდარია, საშუალოდ დახშობილია ამ ჩვენ სარასაც და გაჩენა ბავშვისა, ფაქტურად ეს არის სასწაული. და სწორედ ისააკის დაბადება ძალიან კარგი სახე არის იესო ქრისტეს დაბადებისა, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში ისააკიც, იესოც არაბუნებრივი იმით იბადებიან. ეხლა საერთოდ იესო ხო საერთოდ კაცი არ გაკარებია. სარას არ ყავდა, მაგრამ ხაზგასმით არის ნაჩვენები ის, რომ ამას უკვე დიდი ხანია საშუა მკვდარი აქვს, დახშულია ამის და თავად ეს სარამაც იცის და აკი როცა ეუწყა მას ბავშვის გაჩენა, გაიცინა მან, აბრაამმაც გაიცინა მერე რო შეეძინა, აქედან არის, ესე იგი ისააკი წინდაწინ ღმერთმა უთხრა, აი სახელდება, საერთოდ ნათლია ღმერთი გამოდის ისააკის, ხომ? აბრაამს არ ეჯერა, რა თქმა უნდა არ ეჯერა სარასაც. მაგრამ ადგა ეს ნანი-ნანატრი დო და 25 წლის მერე, 25 წელი გავიდა მას მერე, რაც ეს აღთქმა დაიდო, 75 წლის იყო აბრაამი და ეხლა 100 წლის არის და ამასობაში მისი შვილი უკვე პირველი აგარისაგან იზმაელი არის 14 წლის, 13-14 წლის. თითქოს ამას უკვე ხელი ჩაქნეული ქონდა, მაგრამ ნახეთ, ერთი წლის თავზე, ზუსტად ერთი წლის თავზე პირობა შესრულებული იქნა და არაბუნებრივი ასწაულით და აქ მართლაც სასწაული არის და ეს არის ბევრისთვის შებრკოლების ლოდი, რომ არ ჯერათ, ნუ როცა მეცნიერული ტვინით უყურებს ყველაფერს, ბევრ რამეს ვერ დაიჯერებ. და ეს სასწაული მოხდა. თუ ეს არ ჯერა ადამიანს, მით უმეტეს ქრისტეს დაბადება როგორ უნდა იწამოს, ჩემთვის გაუგებარი არის. თუ ერთი არ გჯერა, ერთზე აგებული ყველაფერი როგორ იზამებ მეორეს. თუ ჩვენ ვიძახით ქრისტე აღდგა და ამის ყველა იძახის დღეს საქართველოში. მე არ ვიცი ადამიანი თეისტი იქნება თუ ათეისტი, უძახო ქრისტე აღდგა და არ გითხრას ამინ. იმავე წუთში კითხვაც უნდა დაუსვათ, სჯერა თუ არა აღდგომისა. თუ სჯერა აღდგომისა მას, სჯერა თუ არა ის უბიწო ჩასახვა იესო ქრისტესი. თუ არ გჯერა უბიწო ჩასახვა, აღდგომისა როგორ გჯერა? და უბიწო ჩასახვა ეს ემცნო პირდაპირ მარიამს და მარიამიც ისეთივე ეჭვს გამოთქვამს, როგორიც სარა. აი, კარგი წინა სახეები არის ამ კუთხით რო წავიკითხოთ ეს თავი და უფრო მომგებიანი იყოს ჩვენთვის და უფრო რაღაც სრულყოფილი ჩვენი სულიერებისათვის. და არა ისე ვკითხულობთ ისტორიას რაღაც ზღაპარს. ეს თუ არ დავაკავშირებთ ეხლა იესო ქრისტეს, ეს ერთი კარგი წინასახე არის ეს და ბიბლიაში ძალიან ბევრი წინასახეებია იესო ქრისტეს და მერე იოსებსაც რო გადავალთ იმის წინასახეებსაც გავეცნობით. აი ისააკიც ძალიან კარგი ნათელი წინასახე არის იესო ქრისტესი. ჯერ ერთი მისი უცნაური დაბადება. აი ძალიან უცნაურ პირობებში იბადება ისააკი. ფაქტიურად ორივე ადამიანი ცოლ-ქმარი ოძლურია, არის და ფაქტიურად მკვდრიდან გაცოცხლება არის. აქაც აღდგომის წინასახეც არის, როგორც ასეთი, რასაც ჩვენ ხვდებით მერე ახალ აღთქმაში. შემდეგ დაპირება, ხო, წინდაწინ რაღაც გარკვეული დროის შემდეგ გადის რაღაც გარკვეული დრო და ამის შესრულება წინდაწინ ეუბნებიან. ასევე ეუბნება მარიამსაც წინდაწინ სახელის დარქმევა, როგორც იესო ქრისტეს გახსოვთ ალბათ დაიბადება შენი იმისაგან ძე და დაარქმევა იესოს, რომელიც კაცობრიობას ცოდვებისაგან იხსნის. და გაოცებული მარიამი იძახის, როგორ უფალო მე ხომ კაცი არ ვიციო. იგივეა მდგომარეობაში სარაც. შემდეგ, როცა იბადება ისააკი 3 წლისა, 3-დან 5 წლამდე, მკერდზე იყო, ვთქვათ, სოფელში ძალიან ბევრი 3 წლამდე და 5 წლამდე წოვდნენ ძუძუს. ისააკი, როგორც კი მერვე დღესვე წინ დაცვით ეს წესის თანახმად და ძუძუს რომ მოწყდა სადღაც 3-დან 5 წლამდე, სავარაუდოდ იზმაელი 13-დან 17 წლამდე გვევლინება ამ შუალედში არის. იგი აბუჩად იგდებს ისააკს. აი როგორც ჩანს იზმაელის ხასიათი. პირველად ხვდებით აქ იზმაელის არსების აი გახსნას, ხასიათის გახსნას, თვისებისას, მოდი ვთქვათ. აი ორი თვისება რო აქვს ადამიანს, რწმენა ურწმუნოება, გახლეჩილი რო ხარ, ცოდვა რო ზეიმობს შენზე. მანამდე იზმაელში არაფერი არ ჩანს მსგავსი. და აქ უკვე დაცინის, აბუჩად იგდებს და ეს არის მიზეზი კონფლიქტის წარმოშობისა და რა უცნაური წინასახეა ესეც, რომ ღმერთმა ხო წინდაწინ იცოდეს და ეს ერთგვარად დაწუნებულიც არის, არ აღიარებული რა გაგებით, რომ მემკვიდრე ეს არ არის და როგორა ჩანს, რომ იზმაელი დასდევს მემკვიდრეს ისააკს, აბუჩად იგდებს, დასცინის და ეს როგორც აღვნიშნე, ძაბავს სიტუაციას ოჯახში. აბრაამი, რა თქმა უნდა, შვილთან ჩვეულებრივ დამოკიდებულებაშია, უყვარს ისა იზმაელი და არსად არ არის მინიშნება, რომ ან ერთი შეიყვაროს და მეორე მოიძულოს. მაგრამ სხვანაირად უყურებს ღმერთი ამას. იზმაელის ესეთი დამოკიდებულება ისააკთან უკვე ერთგვარად წინასახეა შემდეგ თაობებზე, როგორ ექცევა იზმაელიტიანები საერთოდ ისრაელიტიანებს. და აი ეს დღესაც გრძელდება. არაბები მუდმივად ქიშპობა და ომი რო აქვთ და ზდევნიან. აი ეს ხაზი მერე ბიბლიაში გასდევს წითელ ზოლივით. რომ ტრაგედია არ დატრიალებულიყო, რაც მოხდა ვთქვათ სამოთხიდან გამოსვლის შემდეგ აბელი და კაინს ვგულისხმობ, ღმერთი ჩაერევა აქ და პირდაპირ მოუწოდებს აბრაამს, რომ გაისტუმროს იზმაელი. რანაირი საყვარელიც არ უნდა იყოს. ძალიან მოკლე იმაში არის შეკუმშული ფორმით გადმოცემული, ეს შეიძლებოდა კინო სცენარისტთვის ძალიან ისეთი დიდი ფანტაზიის გაქანების საშუალებაც ყოფილიყო. თუ რა მდგომარეობაში იქნება ეხლა აბრაამი, როგორია ეხლა 15 წლის შვილი მოგესწროს ბიჭი და იცი რა არის, გეუბნებიან, იცი, თავის დედიანად გაუშვი და სადა უდაბნოში. აკიდა ბავშვი ზურგზე და გაუშვეს და გამოემშვიდობა ამას და ღმერთმა არ დაივიწყა არც აგარი და არც იზმაელი. ნუ აგარს კი დავიწყებული აქვს ღმერთი რატომღაც სულ დაავიწყდა მას, რომ იზმაელი ნიშნავს, სახელი ნიშნავს ღმერთი ისმენს. ეს სულ დაავიწყდა აგარსაც და სადა ჩანს დატოვა ის ბავშვი ისე წყვილისაგან იხჩობიან ალბათ და ალბათ მოკვდება ეს ასე მშიერი მწყურვალი და უკვე გამოიტირა აგარმა. მაგრამ ღმერთი აქ ეცხადება ამას და შეისმინა აი აგარის ვედრება, ლოცვა და წინასწარმეტყველებს იზმაელიტიანებისა და იზმაელის მდგომარეობასაც. შემდგომ ამისა ჩვენ ვკითხულობთ იმასაც, რომ უკვე აქორწინებს თავის იზმაელს, მოყავს მას ეგვიპტელი ქალი, მთლიანად ესე იგი ის ბრუნდება თავის იმაში, წარმართობაში და ამის მერე თავად იზმაელი აღარ ჩანს ამ ბიბლიის ფურცლებზე, თუ არა ერთი გაკვრით, როდის გარდაიცვლება იგი, ამას ვგებულობთ შემდეგ და შემდეგ, თორე ისე ის ამ სცენიდან გადის, იმიტომ რომ ვიწროვდება ეს ფოკუსი და ჩვენ უნდა გავყვეთ აღთქმის შვილებს. და ესე არის ბიბლიაში საინტერესო და ამასთან მიმართებაში ვიხილავთ იმას, ვინც დასდევს აღთქმის შვილებს, როგორც აი იზმაელი, როგორი ის არის, მტერი, მათი მოდგმა და შთამომავლობა აღთქმული ხალხისა. ისრაელი ერისა, ეს ნათლად ჩანს ამ სიუჟეტშიც, როდესაც პატარა 5 წლის ბიჭს ავიწროებს აი ეს თავისი უფროსი ძმა. ისააკის წინასახე კიდე ქრისტესთან მიმართებაში რამოდენიმე მით შეიძლება კიდე განვიხილოთ. როგორც გითხარით, ეს უცნაური ის არის დაბადება, ეს ბუნებრივი წესით არ არის და ეს არის სასწაული, ეს არის ჩარევა ღმერთის ძმა უშუალოდ და ის დაპირება, რომელიც ღმერთი დაპირდა, შესრულდა 25 წლის მერე. ასევე დაპირდა დავითის შთამომავლობას, გამოვიდოდა მესია იესო, რომელიც 1000 წლის შემდეგ განხორციელდა და ნახეთ როგორი უტყუარი ის არის ღმერთის სიტყვა. ყველაფერი შეიძლება გადავიდეს, ხო, ცადა დედამიწა გადავა, მაგრამ ღმერთის სიტყვა არ გადადის. როდესაც ჩვენ ამას ვკითხულობთ, დღევანდელი ლაპარაკი არის, ვისაც წამს ღმერთის სიტყვისა, რომელიც განცხადებულია ბიბლიის სახით, მაშინ თუ შესრულდა ერთი, მეორე, მესამე, რატომ არ შესრულდება დანარჩენი, რომელიც წინასწარმეტყველებია უკვე ბიბლიის შემდეგ ფურცლებზე? ამ გადასახედიდან ჩვენ რო აქედან ვუყურებთ, ხო ყველაფერი შესრულდა და აუცილებლად შესრულდება შემდეგი, მეორედ მოსვლაც, აი ეს რაც აღწერილია მერე ესხატოლოგიური წიგნიც როა იმაში, ეს ჩემთვის სარწმუნო და სანდო არის. ვინ იცის რამდენ ხანს 25 წელი კაცი ელოდებოდა. ამასობაში ამ 25 წლის მანძილზე რამდენჯერ ღალატობს წმენა აბრაამს, ესეც არის განცხადებული და არ არის დამალული. არ არის სულ მთლად წმინდა კაცად წარმოჩენილი ზეკაცად ბიბლიაში აბრაამი. უწმიდესი და უნეტარესი აბრაამი არ არის. აი რატომ არის ეს წიგნი ჩემთვის ძალიან ესეთი რეალისტური და ძალიან იმედის მომცემი, რომ ცოდვა ეპატიება ადამიანს თუ იგი მოინანიებს. და ცოდვა ის კი არ არის, რომ ადამიანმა თქვას, რომ მე ცოდვილი არა ვარ და ცოდვა ყველა ადამიანი ცოდვილია, ცოდვას ექვემდებარება და ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ ვცოდავთ ხოლმე. მთავარი არის ამის აღიარება, რათა აღიარების შედეგად ღმერთის კურთხევა და მადლი გადმოვიდეს და ისე წამოვიმართოთ ცხოვრებაში. ეს ნათლად ჩანს ამ მეოცე თავში და შესაბამისად იმედის მომცემია ის, რომ დაპირებული განაპირები მემკვიდრის თაობაზე როგორ შესრულდა. გახსოვთ ალბათ ერთ წლის თავზე გეყოლებათ შვილიო და ზუსტად შესრულდა. აი აქედან იწყება უკვე ისტორია ისააკისა და 22 თავი არის, დრო მოგეხსენებათ ბიბლიაში გამოტოვებული არის და უცებ ჩვენ უკვე მოწიფულ ვაჟკაცს ვხედავთ დაახლოებით 30 გადაცილებულს, რომ ესე მორჩილად მამას მიყვება. ერთი კიდე იმ ჩამონათვალს მივამატებ კიდე ერთს პარალელს, როგორც იესო იყო მამის მორჩილი, ასევე ისააკი არის მამის მორჩილიც. აქაც ძალიან საცნაური და ესეთი პარალელი არის ხაზი, რო გავავლოთ წინასახე ქრისტესი ისააკი. ეს არ არის ჩვეულებრივი ესეთი იმით წასაკითხი, იცით, ეს ანეკდოტის რომ მოყვება კაცი. უნდა დაგვაფიქროს ამან, ჩაგვაფიქროს, როგორ მორჩილად მიყვება მამას ისააკი და ბოლომდე იგი აი სიკვდილის, ესე იგი, პირას მისული კაცი არ ფართხალებს და მამამისს არ ეჩხუბება. ამ ხრივ უცნაური არის მსგავსება იესო ქრისტეს გოლგოთაზე რომ მიდის მორჩილად მამის მორჩილი. აი ეს ერთ-ერთი კიდე პარალელი. სხვა კიდე თუ რამე გამახსენდა ამასთან დაკავშირებით, კიდე შემიძლია მოვყვეთ და კარგად გავავრცოთ ეს ჩვენ ძვალ რბილში რო გაჯდეს და რაღაცა ჩვენთვისაც ჭკუის სასწავლებელი იყოს. ახალ აღთქმაში არის ამის ძალიან ბევრი კარგი პარალელები. მაგალითად, იზმაილი აქ 21 თავში წარმოგიჩნდება როგორც ორი ბუნების კაცი. პირველად მაგალითად ის არ იყო ისეთი ხო, რომ ვთქვათ, სანამ გაჩნდებოდა ისააკი, ის ვერ გამოამჟღავნებდა იმ ბუნებას, რომ გვეთქვა ჩვენ, რომ ის არის ცოდვად დაცემული ან ცოდვილი ან რაღაც ამდაგვარი, ხომ? ისააკის გაჩენის შედეგად უკვე მეორე ის შემოვიდა ამაში და წარმოჩნდა მისი ეს ბუნება. ყალბი, მორჩილება, რწმენა და სიყვარული, რომელიც არ ჩანს ამ თავში იზმაილის შესახებ 13 წელი ახლა როგორ იქნებოდა გატარებული 14 ხო? და სადღაც 17 უკვე როცა დედას მოწყვიტეს ისააკი, იზმაილი მოდი ვთქვათ იქნებოდა 17 წლის. ამას არ ჭირდება დიდი არითმეტიკა. და უცებ როგორ გამოჩნდა ეს მეორე ბუნებაც ამაში. ამ ორი ბუნების შესახებ ახალ აღთქმაში კარგად მოგვითხრობს პავლე მოციქული, რომელთაც წერილი რო არის მეშვიდე თავი. სანამ ჩვენ ღმერთს გავიცნობთ და რწმენა იმის რწმენა, ცოცხალი ღმერთის რწმენა იგულისხმება, რომ შევდივართ ამ რწმენაში, ცოცხლდება რა ჩვენში ახალი კაცი და ახალი ბუნება, ძველი თავს გვახსენებს ჩვენ და მუდმივი ბრძოლა არის ძველსა და ახალს შორის. აი ამ ძველსა და ახალ ბუნებას შორის ბრძოლა ხშირ შემთხვევაში მთავრდება ძველის გამარჯვებით. იზმაილთან სწორედ ეს არის. იზმაილმა ეს სიყალბე წარმოჩნდა ამჯერი ადამიანისა, მოსიყვარულე შვილისა, როდესაც ისააკი შემოდის სცენაზე. და ზუსტად ასეთი მდგომარეობაშია თანამედროვე ვთქვათ მორწმუნეებიც, ორი ბუნების მატარებლები, მიდის ბრძოლა, რაც აღწერილია, როგორც გითხარით, ახალ აღთქმაში, რომაელთა წერილები მაქვს მხედველობაში, მეექვსე, მეშვიდე, განსაკუთრებით მეშვიდე თავი, როდესაც პავლე იძახის, მე კარგი მინდა, მარგის გაკეთების სურვილი მაქვს, მაგრამ ვერ აკეთებს, ბოროტების გაკეთების სურვილი არ აქვს, მაგრამ აკეთებს და ესე მასნება. ეს ბრძოლა ყველას აქვს, აი თქვენ არ ვიცი გიგრძნიათ თუ არა, როდესაც რამე კაი ღირებულებებს თქვენ მიწვდებით და უკვე თუ ეღიარებით და მორწმუნე ხართ, იმ წუთში იხლიჩება ადამიანი. და ყოველთვის ეს მუდმივი ბრძოლა მუდმივად საკონტროლებელი არის. ახლა თქვენ თუ გონიათ ქრისტეს იწამებს ადამიანი და იმავე წუთში ძველი ბუნება ჩამოშორდება, ძალიან ცდებით. უბრალოდ ხდება აღორძინება ძველში, გაცოცხლება და ძველის ძალიან ძლიერი ის აქვს გამოცდილება ადამიანს. ჯერ ერთი ეს ხლორცებული არის სამშვინველი სხეული და სხეული არის იარაღი ცოდვის, ვთქვათ, ტკბობის შემეცნების სფეროში. და როცა უკვე ახალი ადამიანი ჩნდება ამ ძველში, სხეული ხო იგივე ძველი არის და ბრძოლა მიდის, სხეულს უნდა ისევ აი ეს ტკბობა. ახალი კი ამას არ ანებებს და მუდმივად ეს კონფლიქტი არის. ეს არის კარგად აღწერილი მეშვიდე თავში და მერე ამის გამარჯვება და ზემი მერვე თავში. ჩვენც, როდესაც ძალიან ბევრი მორწმუნეები თვლიან თავს მორწმუნეებად, მე არ ვიცი ვინ რას უწოდებს მორწმუნეობას, მე შემიძლია ვთქვა ჩვენ გამოცდილებაზე, როდესაც იღებ იესო ქრისტეს როგორც ავტორიტეტს, როგორც ერთადერთ შეუვალ რწმენის ობიექტს, მაშინ შენში ცოცხლდება ადამიანი. და გახსოვთ ალბათ აი არა მარტო ის უნდა წაიკითხოს კაცმა ფსალმუნების 22 თავი იქნება ეს თუ იოანე მახარებლის მეთოთხმეტე თავი ახალი აღთქმიდან, ხო იქ კარგად არის გადმოცემული აი ეს ბუნება ადამიანის ახალი ბუნება, როდესაც ცოცხალ ღმერთს უხსნი კარებს და შემოდის ეს ცნობიერებაში გულში და გაცოცხლებაც ეგ არის. და აი მაშინ მანამდე ადამიანი ამას ვერ აფიქსირებს. იზმაილიც გამთლიანებული იყო ვიდრე ისააკამდე და მერე აი ნახე ჩემოვიდა, ცოდვა მიმარჯვა, იმძლავრა ისეთ დონეზე რომ უკვე ამის გამო და არა ახლა ხუშტურის გამო ეხლა ღმერთი არანაირად არ გაუშვებდა იზმაილს, რომ ის ყოფილიყო მაგალითად ახალი ადამიანი, დარჩენილიყო ახალ ბუნებაში და ვთქვათ ის ყოფილიყო რა მართლა ის ხო არ არის რაღაცა თვითმიზანი რომ გააგდო კაცი. ეს იყო საშიშროებას წარმოადგენდა ისააკისთვის იზმაილი. აი ამიტომ დააშორა ღმერთმა ეს. გარიჟრაზე გვახსოვს ალბათ ჩვენ როგორ დასრულდა ძმების აი ესეთი ურთიერთობა, კაინი რო კლავს აბელს. ეს ღმერთმა წინდაწინ იცის და რა გულმოწყალეა ღმერთი რომ განა მაშინაც ხომ გულმოწყალება გამოიჩინა კაენის მისამართით, როდესაც არანაირად არ კლავს კაენს და პირიქით ვინც კაენს სიკვდილით დაემუქრება, მას ემუქრება მთელი რიგი უბედურებები, ხომ? ეს ნიშანი რო დაადო კაენს. ეს შანსი არის ნებისმიერ ადამიანს აქვს შანსი მობრუნებისა და აღსარებისა. და თუ ეს ვერ დავინახეთ, მაშინ ძალიან პრიმიტიული წაკითხვით, როგორ უყურებენ იცი ღმერთს, როგორც დიქტატორი, როგორც დამსჯელი, აი როგორ გააგდო ის, როგორ აი ამ ჩვეულებრივი პროზაული მით რომ მიუდგებით, გული შეგიწუხდებათ. მართლა რა დააშავა იზმაილმა, როგორც ადამიანმა, მაგრამ მაგ კატეგორიებით ღმერთი ხო არ უყურებს. დააშავებდა, აუცილებლად დააშავებდა. ღმერთმა იცის წინდაწინ ეს. ის აუცილებლად დაემუქრებოდა ისააკს. აუცილებლად განმეორდებოდა ის ტრაგედია, იმიტომ რომ ერთი მოწონებული არის, მეორე არა. მეორე დაწუნებული. ხო, ასე იყო. აბელი მოწონებულია, მისი რწმენა ჩაითვალა, მისი ის მსხვერპლშეწირვა მიღებულია, კაინის არა. ამის შედეგად ის მოკლავდა ხო ისააკს და ღმერთი კიდე ნახეთ, კიდე აძლევს შანსს იზმაელს, პირდება დედას ნუგეშს აძლევს, გავამრავლებო და რაც აღთა გაამრავლა და გამოვიდნენ ადამიანები მომთაბარეები და მუდმივი მშვილდოსნები, ესე იგი მონადირეები და ყაჩაღები და რა ვიცი, მუდმივი მერე ქიშპობა აქვთ ამ ისრაელის ხალხთან და დღევანდელი ისეთ სურათიც სახეზეა არაბების სახით, ეს ხო იცით რომ არაბებიც შთამომავალი არაბები არიან ამ იზმაელისა, რომელიც ესეთი კარგი სახელი არის. უცნაურია, მე მიკვირს დღევანდელი ადრეც ვთქვი არაბებისა, რომ ისმაელ, თვითონ ისმაელი არის ინფორმაცია ამ სიტყვაში, რომ ღმერთი ისმენს. ღმერთს ესმის შენი. ღმერთი ყველაფერს ისმენს. მოკლედ ესე შეიძლება ვთქვათ. და თუ ღმერთი ისმენს შენს ყველას საქციელს, რატო არ მიმართავ ასეთ ღმერთს, რომელიც გისმენს? სახელი ხო ამას გეუბნება? რატომ არ გინდა ამ ღმერთთან ურთიერთობა? აი შეცდომა იზმაელის. ეხლა აბრაამი არ მინდა შევიდე იმ პროზაულ სფეროებში და განვიხილო აბრაამი როგორც ცნობიერების მატარებელი. რას ნიშნავს ეს? აბრაამიც არის ოჯახის თავკაცი, რწმენის კაცია. ასე თუ ისე ის იცნობს ღმერთს. რამოდენიმეჯერ გამოეცხადა. სულ ეს მეხუთე გამოცხადება არის და ჩვენ კიდე შევხვდებით, ერთი 7 არის სულ, როცა 25 წლის მანძილზე 7ჯერ ეცხადება. ამას აქვს გამოცდილება ღმერთთან ურთიერთობის. რატომ არ დასვა იზმაილი? და რატომ არ ავუხსნე ეს? ეს მე არ ვიცი ახლა, ვუხსნი და არ ვუხსნი და ბიბლია არაფერს არ გვეუბნება, ისევე როგორც ადამიანის მდგომარეობა არ ვიცი ოჯახური მდგომარეობა, რატომ არ დასვა ეს შვილები, არ აუხსნა სიტუაცია კაენს, რატომ არ გადასცა, თუ გადასცა კაენმა არ მიიღო? აი ეს დახურულია ეს სფერო და როცა შევდივართ ჩვენ შეიძლება შევცდეთ. ხო, მე შემიძლია საწინააღმდეგოც ვამტკიცო, ამის საწინააღმდეგო, რომ აბრაამმა უთხრა და ამან არ დაიჯერა, ამაზე ღმერთი არაფერს არ იძახის. ამიტომ არის რომ რწმენით უნდა მივიღოთ ჩვენ მთელი რიგი რაღაცეები და რწმენა ღმერთიდან არის. ღმერთიდან კიდე რწმენას ვიღებ იმიტომ რომ ვუსმენ ღმერთს და მოსმენა კიდე ბიბლიიდან არის. და ღმერთი კიდე ის ვიცი რომ ძალიან მიუხედავად იმისა რომ ადამიანი ყოველ სიტუაციაში ურწმუნოებას იჩენს, თავხედობას, ვიგინდარობას, როგორ ელოლიავება ისმაელის და თავის დედას. მაგრამ მათ ყურები არ გამოიფხიკეს. მათ ყოველ შემთხვევაში აგარი მოწმე იქნებოდა იმისა, რომ აბრაამს დაპირება მისცა ღმერთმა სარასაც. ნუ თუ ამას აი ეს დაავიწყდა. ნუ თუ აგარმა ისმაელს არაფერი არ უთხრა, რაშია საქმე? ბიბლია ამაზე კონკრეტულად აი ესე დაწვრილებით არაფერს არ გვეუბნება რამე თუ ეს ღმერთის პრეროგატივაა და ღმერთის სიტყვა არის ავტორიტეტი. რაკიღა მან ესე ჩათვალა, ჩვენ არ უნდა შეგვიმუშავდეს ის აზრი, რომ ღმერთი იცი რა ერთს ირჩევს, მეორეს იწუნებს, იმ თავითვე წინ და წინ იცის ყველაფერი ღმერთმა, ვინ როგორ მოიქცევა. და ესე იგი აქ ჩანს, რომ აი თურმე ისმაელი რატომ არის დაწუნებული. მე მანამდე ვერ გვებულობდი, იცი, რა დააშავა ამ კაცმა მეთქი, ჯერ არ დაბადებულა, აი გამოამჟღავნა მან, დაცინვა დაიწყო. 17 წლის კაცი უკვე ახლა 17 წლის კაცი მოგეხსენება, ის უკვე აღარ არის პატარა, ხო? ძუძუმწოვარა ბავშვი აღარ არის, მოშორდა იგი ძუძუს და გაიზარდა. და მასღრათ იგდებს, ფაქტიურად ეს ღმერთის მასღრათ აგდება არის. ისააკი ხომ წინასახია იესო ქრისტესი და ისმაელი დასცინის აბუჩად იგდებს ღმერთს, ცოცხალ ღმერთს. მიუხედავად ამისა, რა მოყვარულია ღმერთი. მაინც აძლევს საშუალებას, რომ ესენი გამრავლდნენ და ისეთ დონეზე გამრავლდნენ, რომ ნახეთ დღეს რა ხდება არაბულ სამყაროში. არავინ არ თქვას, რომ ბიბლიური ღმერთი არის მკაცრი, დიქტატორი და უსიყვარულო. მე ბევრჯერ მსმენი ესეთი სისულელური გამონათქვამები. მე პირიქით ვხედავ, ძალიან მოსიყვარულია ღმერთი ყველას მიმართ და ვისთანაც აღთქმას დადებს ხომ ის ხალხი როგორ არ ერთგულობენ ღმერთის მიმართ და რომ არა აღთქმა და ან უპირობო, მაშინ ქრისტე არც მოვიდოდა. იმიტომ რომ არ იმსახურებდა ადამიანები, ყოველთვის არღვევდნენ აღთქმას და ბევრჯერ დაარღვია აბრაამაც. ბევრჯერ დაარღვია. მას არ ჯერა ბოლომდე რომ სარას შეეძინება ისააკი. და არც ის არ არის აღწერილი, რა როგორ შეხვდა მას. მართალია სიხარულით შეხვდებოდა აბრაამი, იმიტომ რომ თვითონ ისააკის სახელი სიცილსაც ნიშნავს, სიცილი გამოწვეულია როგორც ურწმუნოებით ადრე კითხა, ასევე სიხარულითაც ხომ? ეს ერთგვარად ის არის რა, სასიხარულო მოვლენა და თან ამავე დროს დამაფიქრებელია. ყოველთვის როცა შეხედავდა აბრაამიც და სარაც თავის შვილს და ყოველ დღე დაუძახებდნენ ისააკ, ისააკ, გაახსენდებოდათ რომ ერთმა სარამ ეს ურწმუნოების გამო გაიცინა. რა დრო ჩემი შვილი მე უკვე დამთავრებული მაქვს ყველაფერი და გაეცინა, ხო? გაეცინები ისე. როგორც პაცინის ალბათ ბეკინა სამანიშვილი, როცა პლატონ სამანიშვილი ეუბნება შვილი რო გეყოლოს მამაო და გადაიხარხარებს ეს ბეკინა სამანი. რა დროს ჩემი შვილიაო? გახსოვთ ალბათ ხომ ეს სიცილი. ასეთივე ექნებოდა სარასაც ეს სიცილი და მთელი ცხოვრების მანძილზე უყურებდა შვილს და აი ეს არის ძალიან კარგი წინასახე მეგობრებო, სახელი და აი ამ შემთხვევით არაფერი არ არის. ასევე უცნაურად არის დაბადებული არა მარტო ისააკი და იესო ვახსენეთ ჩვენ, ასევე იოანე ნათლისმცემელი. გახსენეთ იოანე ნათლისმცემლის დაბადება. ასევე ერთი ძველი იმასაც მსაჯულებიდან გავხსენეთ, სამსონი. ეს შეიძლება დაბრკოლება იყოს, აი ხანდახან ახალგაზრდებთან გვაქვს ლაპარაკი, აი ეს ადგილი რატომ არის, როგორ, აი არ ვიცი მეგობრებო, ხა თუ ვინმე მეს იცის და იტყვის ვიცი და საერთოდ მცოდნე კაცი ყოველთვის ეჭვის ქვეშ უნდა დავაყენოთ ვინც რამე იცის. მე ბევრჯერ ვთქვი რომ ჩვენი ცოდნა არის შეზღუდული. რაც არ უნდა ვისწავლოთ, რაც არ უნდა აკადემიები დავამთავროთ, რაც არ უნდა ჩინები მივიღოთ, ნებისმიერ ვარიანტში ჩვენ მაინც შევცდებით. აზროვნება ჩვენი არის მუდმივ კონტროლის ქვეშ თუ არ გვექნება, ყველა ვარიანტში შევცდებით. და ცდებოდნენ ადამიანები და ძალიან ბევრი, როგორც მოაზროვნეები, მეცნიერები ჩემც არ რა რომელი ერთი ჩამოთვალოთ, გადახედეთ ისტორიას, ნახავთ ამ შეცდომებმა რამდენ ხანს უგზო-უკვლოდ ატარა ხალხი, შეცდომების გამო ხეტიალობდა ხალხი მთელ რიგ იმეებში, ხომ? აი ეგვიპტეშიც ურწმუნოებისა და შეცდომების გამო მოხდა უდაბნოში ხეტიალი 40 წელი. და აი ეს მე თუ არ ვიწამე ეხლა და არ მივიღე ეს ზებუნებრივი ჩარევა ღმერთის ამ საკითხებში და რწმენის მომცემი ეს არის და ფაქტიურად მკვდარში ახალი წარმოიშვა სიცოცხლე. აქ ერთდროულად არის როგორც სიცოცხლის წარმოშობა, სიცოცხლის ფორმიდან მხოლოდ უკვე ყავლგადასული, უკვე გაფიჩხებული სხეულიდან, საშო მკვდარ სხეულიდან, ასევე ეს არის პირდაპირ გაგებით მკვდრის გაცოცხლებაც და აღდგომის სიმბოლოც არის ეს.. აი ქრისტე რო აღდგება, მერე ამ წინასახითაც ისააკი გამოდგება იესოს წინასახით. აი თუ ჩვენ ამას აი ესეთი იმეებით წავიკითხავთ, უკვე მოსაწყენი არ იქნება. ჯერ ერთი შეიძენთ თქვენ რწმენას, რწმენას იმისაც, რომ სამყაროს პატრონი ყავს. ის პატრონი, რომელიც ვთქვათ აბრაამს დაყვებოდა, ხო არ გონიათ მიუატოვა. ზუსტად ის არის და აგერ უკვე 2000 წლის უკან ჩვენ მოწმეები ვართ, აბრაამი არა, აბრაამი უკვე გავიდა იქით, ჩვენ უკვე მოწმეები ვართ, რომ იესო ქრისტე დანაპირები მოვიდა, აი რაც დაპირდა დავითის მოდგმას, ეს არის უკვე 1000 წლის შემდეგ რამოდენიმე თაობების მერე და შესრულდა. აი აქაც ერთ-ერთი წინასახი არის იგივე დანაპირები შესრულდა. წინ და წინ ეუბნება, 25 წლის მერე ისააკი ჩდება და ასევე იქაც პირდება ისრაელს დავითის შთამომავლობას და დავითის შტოდან მოდის უბიწო ჩასახვით იესო ქრისტე 1000 წლის მერე თაობები რო გავიდა. ასე არის მეგობრებო, ღმერთის სიტყვა ყველა ვარიანტში სრულდება. ასე რომ ჩვენ უნდა მოთმინებით აღვიჭუროთ და რწმენა სწორედ არის იმის რწმენა, რომ უნდა გჯეროდეს ავტორიტეტის. მე მჯერა ავტორიტეტის, რომელიც არის სამყაროს შემოქმედი და რაღაცნაირი პორტრეტი, როგორც შეიძლებოდა ადამიანურ დონეზე აღწერილიყო, ესე დაგვიტოვა ღმერთმა თავისი ანაბეჭდი, რომელიც სრულყოფილი არ არის ბიბლიაში და არ შეიძლებოდა სრულყოფილად აღწერილიყო. და როცა მე ამას სრულყოფილების პრეტენზიით ვკითხულობ, რა თქმა უნდა მე დავიწუნებ და გადავდებ გვერდზე და მოვიგონებ ჩემს მიერ ფანტაზიის ნაყოფით შექმნილ კერპს, ღმერთს გამოვსახავ, ჩამოვკიდებ კედელზე და დავიწყებ მასთან თაყვანისცემას. ეს არის წარმართობა. აი ეს საკითხები თუ არ დავამუშავეთ, აბა რა საჭირო არის ამის კითხვა მე ვერ გავიგე. ჩვენ ბოლოს და ბოლოს ამით უნდა მივიდეთ იესო ქრისტესთან, რომ ჩვენთან შემოვიდეს, მთელ გაბატონდეს ჩვენ ცნობიერებაში, ჩვენ გულში ეს პიროვნება და იმდენად რეალური უნდა დაიკავოს ადგილი, რომ ერთი წუთით ეჭვი არ შეგვეპაროს. თუმცაღა ბიბლია გვასწავლის იმას, რომ ჩვენ ისევე რწმენის სფეროში ვართ, როგორც აბრაამი. აბრაამიც სწორედ რწმენის სფეროში იყო და 25 წლის მანძილზე ხანდახან ღმერთი რო არ ეცხადებოდა, მისი რწმენა ირყეოდა და ვარდებოდა იგი და აი ეს არის აღწერილი. მიუხედავად ამისა, ღმერთი თავის დანაპირებს ასრულებს და ითვალისწინებს აბრაამის ბუნებას და აბრაამი იმით განსხვავდება იზმაელისაგან და იზმაელიტიანებისაგან, რომ ეს აღიარებს თავის ცოდვებს. ჩვენთვის იმედის მომცემია თანამედროვე ქრისტიანებისათვის. ცოდვამ კი არ უნდა შეგვაშინოს ცოდვაში ჩავარდნამ. ჩვენ უნდა შეგვაშინოს ცოდვაში დარჩენამ და თუ ჩვენ შეგვიძლია ცოდვის აღიარება, მაშინ ისევ წელგამართული ვართ ღმერთის წინაშე და ისეთივე მოდლმოცემული ვიქნებით მოსხმული და კურთხეული, როგორც აბრაამი. მით უმეტეს ქრისტე, როცა უკვე ქრისტე მოვიდა, რომელმაც მოხსნა ეს ყველანაირი ბარიერი მამასთან ურთიერთობისა და ჩვენ უშუალოდ ეხლა ისეთი უპირატესობა გვაქვს, წინ წლებში ვიტყვი, რომ აბრაამსაც არ ეღირსებოდა. თუ აბრაამს 25 წელიწადში შვიდჯერ გამოეცხადა, მე სახლში მინდევს გამოცხადების ამ მეთოდით ღმერთთან ურთიერთობას ვგულისხმობ ბიბლია. მუდმივად ნებისმიერ დროს. არ მჭირდება დალოდება 10 წელი, 20 წელი, 30 და ასე შემდეგ. აგერ გვიდევს ჩვენ ეს. აი ესეთი უპირატესობა მას არ ქონია. და აი აქ არის სწორედ როცა ირყევა ადამიანის ისა, რა ვიცი ეს სწორია, იმან დაწერა, ესეთია. აი აქ უკვე როცა არის, ჩემთვის ეს ავტორიტეტი არის. ჩემთვის სარწმუნო არის, აქამდე მოტანილი ეს სიტყვა, ეს გამოკვლეულია ჩემს მიერ, ეს არ არის ჰარი-ჰარალოთ ისე მაპატიეთ და რაღაცა ეგზალტირებულ დონეზე მიღებული, ეს არ არის კიდე ხუშტურიდან აღებული და ვიღაცის ჯინაზე. ეს გამოკვლეულია, გამოკვლევას ექვემდებარება, იმიტომ რომ თავად ქრისტემ გვითხრა, გამოიკვლიეთ და შემისწავლეთ. ეს მე ვარ. თავად იესომ ბრძანა და იესოს კიდე მე მგონი დღეს ახლა სადაო არ უნდა იყოს, თითქმის ყველა აღიარებს, თუ ქრისტეს აღდგომა გჯერა. მაშინ ისეც უნდა გჯეროდეს ქრისტე რას იძახის? გამოიკვლიეთ ბიბლია და სარწმუნოა ეს წიგნიო. ხო? აი ამით მეცნობა მე და ეს უპირატესობა გვაქვს ჩვენ ახლა აბრაამთან შედარებით, თუ ეს უპირატესობა ჩაითვლება წინ წლებში, იმიტომ მოვათავსე სიტყვა უპირატესობა. ახლა ვიღაცა იტყვის იმას ცოცხლად და ჩვენც რა არ გვეცხადება რა, თეოფანიაც ქონდა ადგილი. დღესაც ღმერთის თეოფანიზირებული ფორმა არის წიგნი რომ მიდევს აქ. აბა იმას რა ის ნამდვილი სახით ეცხადებოდა? ეს სული არის ღმერთი. ხან ადამიანის სახით იყო ანგელოზები, ხან ცეცხლის სახით იყო, ხან ვიღაცა კაცი სიზმარში შემოვიდოდა და ეს განცხადებული, მაგრამ ნამდვილი სახით, როგორც სახარებაში წერია, არავის ღმერთი არ უნახავს. მოსესაც არ უნახავს ნამდვილი სახით ღმერთი. ასე რომ თეოფანიას აქვს ადგილი, მეგობრებო, როცა თქვენ ბიბლიას კითხულობთ და თუ ეს ამის არ გჯერათ, მაშინ უკვე ეხლა რაზეა ლაპარაკი, ეს უკვე სხვა თემა არის. მე ამით შემოვიფარგლები მე-20 21 თავს რაც შეეხებოდა. კარგი იქნება აი ეს რომ კარგად გაშინაურდეს, გემო გაუსიჯოთ და სიტკბობა ვიგრძნოთ წიგნისა. გემოს რო გაუსინჯა უკვე საყვარელი არის ეს.